Rasgo da Ebis. Ebis, ara kapulu. Ama kapulu. Is, pa, teorie, razat, pa, Christian, pa, Chris, aia. Uile pare. Aia, eu, scolă, mișe, să nu te mică, pa, doctor, gata din el. Eu am o veru pe de ziua. Gata din el, pa, da, am o salut. Nu am văzut să Vi s-au obrănit, reincarnația și s-a mobilit ca un mate. Da, bolus ștkni. Bolut punctia. Reincarnația nu za dialog, dialogi și mtho vași. Rămâne ca un tocmai. Pe s-a mișat za tmă udarom, naha dialog s-a mișat, este gini reincarnația. Cuitrom, s-a interesuat, reincarnația tu șeidleba, mireba, dar a principiul, ca cualiținit. Თავარი რაღაც პრინციპები არ დაიღოს და თუ ეს პრინციპები არ დაიღო, მერე შეიძლება თქვა ეს რეინკარნაციის იდეა ქრისტიანობისთვის მისაღები იყოს. და ამაზე ბევრი თეოლოგი და ფილოსოფი ფიქრობს. არ ვიცი, ახლა შემიძლია წავიკითხო ეს რამდენი პუნქტია, რამდენი პუნქტიც არის. ხომ? რა არც ერთი არ საუბრობს რომ რეინკარნაციები ცუდია, მაგრამ როდ გავიწყო მაგალითად მომავლის იმედი საფუძველი პიროვნული ღმერთია და არა სამყაროს აპიროვნული კანონზომიერება. ხო? ეს თავისთავად რეინკარნაციონიზმის წინააღმდეგი არ არის ეს ისებულობა, მაგრამ ეს ძალიან გასათვალისწინებელია, რომ ისევ ხალხს ვუსვა. რეინკარნაციის იდეის რა გაგებას მივყოლოთ. ხო? იმიტომ რომ რეინკარნაციის ამბეობის არის. მე ის ვთქვი, რომ შეიძლება მე ვთქვი, რომ განსაცმენდებით როგორც რეინკარნაცია გავაკეთოთ, ხო? ხო, ისევ ხორცა რა ფორმით როგორ ეს სხვა თემა, მაგრამ მოხდა ისე ჩვენი ინკარნაცია, რომ ისევ ხელახლა განსაცმენდელში განვიწმინდოთ. О, რაღაცა ხანდახან თუ პარალელია თქვა. იმ ხორე თქვა აზიურ ფილო რელიგიებში რომ აი ამ რეინკარნაციის პროცესში ისე უნდა გამოხვიდე ამ ბოროტესისან, ცუდისან რა ჩინში. ხო? მე სამყაროსა და ინდივიდის აღსრულება როგორც ხო, ქრისტიანობაში ეს არის კიდე განსაკუთრებული მომენტი რომ სამყაროს როგორც შექმნა, ასევე მისი აღსრულება საბოლოო ჯამში არის ღმერთის კეთილინების შედეგი. და ღმერთის აი ამ გადაწყვეტილებაში ადამიანი ღმერთს მოყავს ადამიანი თავის ფიქრში და თავის საქმეში. შემოყავს გადაწყვეტილებაში, იგია ისტორიის პატრონი ღმერთი და ისტორიას მიხვდება, მაგრამ შემოყავს ადამიანი არა როგორც მარიონეტი და გარდა მოთამაშე ყოველთვის, არამედ აძლევს მას დამატებით პასუხისგებლობას და ეუბნება და ნახეთ გახსნით რომ საბოლოო ჯამში, საბოლოო აღსრულებას არ იქნება ესეთი საქმე, რომ ღმერთმა აღასრულა ეს. და ჩვენ თუ მივახცეთ ყურადღებას ბიბლიურ ახალი აღთქმისეულ გააზრებას ღვთისასუფეველის შესახებ. ანუ რა თქმა დადგეს, რომ ღვთისასუფეველი ცნებას მოიაზრებს ძალიან დინამიურ რეალობას, რომელშიც ჩართულია თითოეული ადამიანი. ანუ აღდგომის შემდეგ და რო დადგება ღვთისასუფეველი, ეს ღვთისასუფეველი კი არა როგორც მე მოქალაქე უბრალოდ შევდივარ და რაღაც კანონებს ვემოქმედებ, ვემორჩილებ და მე ვარ ამ ის პასიური მოქმედი, უბრალოდ მისი გამომყენებელი. არამედ ღვთისასუფეველი ბაზილიასზე ლაპარაკი, ხო? ეს არის ღვთისასუფეველი, სადაც სამართლიანობის დამყარება არ არის მარტო და მარტო აი ამ მეუფის პრეროგატივა, არამედ სამართლიანობის დამყარებაში იღებს მონაწილეობას მისი თითოეული წევრი. ანუ საბოლოო აღსრულება ჩემს გარეშე არ მოხდება, მაგრამ ჩემ მაგრამ ეს ჩემი არ არის, იმგაგებით როგორ ის რომ მე არა ვარ ამის გადამწყვეტი ის იყო. ღმერთმა თქვა, ღმერთი წვეთავს, მაგრამ ჩემი სიტყვის გარეშე არ ხდება. სამეფო სადაც ყველა იქნება მე დედაგდეს. ხო, სამეფოდოდ. კი. ეხლა მე არ ვიცი, რომ ჩამოყვე ფაქტურად ამ ბოლო თავში არცერთი არ გვინდა ისეთი ფიქრობა, რომელიც და თავისთავად რეინკარნაციის იდეას უარყოფდა, მაგრამ ისე ვიცით რომელ იდეას. ხო? განხორციელების შესაძლებლობას არ უარყოფს, მაგრამ უბრალოდ გასათვალისწინებელია ეს მომენტი. ხო? ისტორია მიზანმიმართული და არა ბრმად მოხერხებული პროცესი. არ შეიძლება აი ამ მიზანმიმართულ პროცესში მოხდეს ხელახალი განხორციელება.
მე არ მიგაცვალ ვერდიქტს რომ რეინკარნაცია ეს არის გაბაშა და ცუდი ხო მაგრამ პოზიტივში მე პირადად წინააღმდეგი გამოდიოდა რეინკარნაციაზე და აი მე წინა ცხოვრებაში ის ვიყავი და ახლა ამ ცხოვრებაში ეს ავარ და აი ეს გაჩვენე პარალელური გავლე აი მარტო გამწესდა გამწინვალეო რომ ჩვენ ტრადიცია აი წარსული წარსულში რო ეძებ თითქოს ამით გამახდო რა თქმა უნდა არ მომავალშია მომავალშია ჯერი დასაწყისი ასე ვქო და მომავალში ანუ მე უბრალოდ რეინკარნაციის ესეთი ძალიან ტრივიალური გაგება რომ აი მე წინა ცხოვრებაში ეს ადამიანი ვიყავი ცხოვრებაც აღარა იყო. აი ესეთი რაღაცა მე გამოვიწყო ქრისტიანობისათვის მიუღებელი რომ. ხო? ბევრი სამსახურის ხოლმე. რეინკარნაციის იდეა აღსრულებს ბევრ თანამედროვე მოთხოვნებს. ენდა საერთესო ბინარდის ანაფარო გადაცემას ნუ ეს არა გააკეთა ესეთი სტერეოტიპი რომ თვითონ ეკლესია რაღაც მომენტში ეთახება რეინკარნაციას და მაინტერესებს რომელიმე კრებაზე სათვითონ ხომ ამ თემაზე საუბარი რეინკარნაციის ეკლესიას არ აქვს აღწერილი ოფიციალური დოკუმენტი რომელიც უნდა რეინკარნაციას განაშრომოს კაშიდეს ხო ნეგატივი მაგრამ პასუხი არ გამიგია აი ეს რაც გითხე აი ამაზე როგორი პასუხებს ძალიან მაინტერესებს შეიძლება თუ არ იყოს ნაკლობა რეინკარნაცია ხო არის დიალოგის ხო აი мама თქვა რომ რეინკარნაციას როგორ გავიგებთ თუ ახალი ცხოვრება იწყება ხო ახალი ცხოვრება იწყება ადამიანისთვის ის შეგვიძლია რეინკარნაციად გამიხილოს მაგრამ ახალი ცხოვრება ეს მაინდამაინც არ მოიაზრებს და დაუბრუნდება ახალი ცხოვრება მაინდამაინც არ მოიაზრებს იმას რომ მოკვდე და ხელახლა დაიწყო ხო შეიძლება მე ამ ცხოვრებაში სულიად ახალი ცხოვრება დავიწყო ახალი და ახალი ეს ჯერ კიდე არა შამბა. ძველი უნდა მოსულო შენში და ახალი დაიწყო. კი ბატონო, მე შემიძლია ჩემი ცხოვრება აი სა სანამ მოკვდე სულიად ახალი დავიწყო. ხო, აი მაინტერესებს ქრისტიანობაში ესე იგი დაშენებული. კარგი, მე ვეთქობათ უკვე დავიღალეთ, ხო? კითხობა გადავინახოთ. და თუ რამე ინდივიდუალურად შეკითხვები გექნებათ?